აუ, შენ გენაცვალე ნაზიკია მე? რა ფერ ყავას აკეთებ, გოგო, ეგი რა არის, რა სასწაული არის რა. სად არ დამილევია ყავა, მაგრამ ამნაირი ყავა არ მინახავს არსად, მაგარია ძალიან, ძალიან. ჩაია ეს, ჩაი. ჩაია? რა ვიცი, გაზო, ჩაია თუ ყავა, მე კი მომწონს და არის რა. აი. თუმცა არც მირბეს. შენ ჩემ გაკეთებულ საცივს და ლობიოს ვერ არჩევ ერთმანეთისგან და ახლა ჩაი და ყავა თუ აგები, არაფერი არ მჭირს. კაი ასე. გოგო, რა უნდა გითხრა ახლა მომისმინე. მე ვიფიქროთ ახლა ჩვენ რაღაცა და უფრო ხშირად უნდა შეხვდეთ ერთმანეთს რა, ჩემო ტკბილო და ჩემო შაქარყინულო რა. მე რა მეტი? ნუ ხო მე ვიფიქრო ახლა, მე ვერაფერს ვეღარ მევიფიქრებ, არ ვიცი არაფერი. გოგო, მე ვიფიქროთ რაღაცა შენ ქმარს რაც ხარ საქმის სამსახური დავაწყებიოთ რაღაცა კაცო. ბიჭო, ორ სამსახურში ქემუშაობს და ახლა კვირაში მერვე დღეს ვერ ჩავაკვეტე. ახლა მაშინ რა უნდა ვქნათ ახლა რა ხო მე ვიფიქროთ კაცო. წამოდი ახლა ჩემო სიცოცხლე და გადავინაცვლოთ სიყვარულის პოლიგონზე. არ მასვენებს გოგო, ეგი ტემპერამენტი და იგი. შენ მის, შენ რა სიტყვი ხოლმე ეწევ? წამოდი ახლა მე ჰე. დედა. ვინ არის გოგო? არ ვიცი. ვინ უნდა იყოს ახლა მამკალით ვიღაცა მაქანა. ესე იგი ხო არ არის გოგო? უილე, ისე დედა ჩემი სიკვდილი. თქვენ მითხრა ადრე მოვალო, მაგრამ დამავიწყდა რომ მეტყვი. ვაიმე რა სიკვდილი რა გავაკეთო? სად უნდა ესე იგი არის გოგო და ახლა უნდა მეუბნებოდე გოგო მაგა. მე დამავიწყდა და მამკალი თუ გინდა ახლა რა ვიყავ? რა ვქნა სად წევიდი აგერ რო შეხვიდე აქანა. არა მაქედან არ აქედან ფაშდი რო გადახვდე. შენ ხო არ გადარეულ ხარ? მეშვიდე სართულზე ვცხოვრობთ. მე გეყიდა და სართულზე ხო გადავხდებოდი იქ არა გოგო. რა გაიშველება მაგას? და მე ვიფიქრო ახლა სად წევიდე? მე იცადე, ამ შკაფში. მე იცადე. გამეიღე ნაგავი შავალ ამაში. არა, არა. მაგიდაზე რო ახვიდე. მითომ ელექტრიკი ხარ? ელექტრიკი კაი აზრია გოგო, მიდი. მე მაგიდაზე. ამაზე ავალ აქანა, ჰა? აქ ჯობია. მაშინ სკამზე უნდა ახვიდე, ე მიდი. მე ისა გაშედი არ გადმოვარდე გოგო. არა, ნუ გეშინია, ე ჩქარა, ჩქარა. გინდა მე ისა გინდა ჯიჯიგიას მოუგლივარ ახლა და გინდა იმას. მოდი, მოდი. ჯეს. მიდი, მიდი, მოდი. ოი, მიდი. ვაიმე ე ასე. მოვდივარ, მოვდივარ, მოვდივარ. უი, სადა ხარ ქალა შენ რო ვაბრახურებ და ვაკაკუნებ მაგან. კაი, რა გაყირებ, კაცო, აივანზე ვიყავი და ვეღარ მევედი. აივანზე იყავ, შემოვწიე 10 სანტიმეტრი წყარების შიგნით იმდენი. მოდი, მოდი. გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს ლედნათურები გაქვთ ხო ამაზე დაყენებული ხო? ლედნათურები? ხო, გეტყო. ელექტრიკია. ვინ უნდა იყოს? საცხა აგერ მოკლე მოახდინა და დავრეკე რაღაცა კომპანიაში და აგერ გამოაგზავნეს ელექტრიკი. რა იყო? უი. ელექტრიკი? ხო. ბიჭო, რა მიგვაქვს თუ იცი? ამ ბოლო ორ წელიწადში სამჯერ შევიცვალეთ ქალაქი. სად ცხოვრებდა? ეს ელექტრიკი სულ ერთი და იგივე, რატო იგივე? ჰა? იზოლაცია გექნება მე მინდა ნეხანა. იზოლაცია კი მაქვს, მაგრამ ელექტრიკი რატო არის ერთი და იგივე? ა გარტყამთ.